მეტი დრო რასგან გადგა და ცვლილებების მიზეზი აღარ გვაქვს. დღევანდელი პროგნოზი, გუშინდელი პროგნოზია. კილოცალკ, უცვლელობის ამინდია. სისრულეს რომ არის მენდე, ეს სიმართლე არის მენდე. ხალხმა უნდა ცვალოს, ქვეყანამ რომ არის ცვალოს. Ძრაობა მიზეზია თაობების დაობების ქვეყანას და თაობას ძალასაზრდელს მოძრაობა ისტორია მაფათია არავის არ აპათია ციტავარი თარია სანამ კარი არია შენ კი გჯერა შეიძლება მაგრამ ვეღარ შეიძლება ჯობს შევეშვა თერგს და არ აქვს მოძრაობას აზრი არ აქვს ჯერ კიდევ ეს არჩევანი რომ ისხოვრო უკეთესად დაირა დანი ჰილის უკეთესო არაერთი სიკეთეა ევროპაში როცა ევროპ შეგიძლია მშვიდად იყო ევრო გააბევრო და ხმასის ამჯერ ზარდო სამსახურზე არის დადო რომ დაგვიდგეს კარგი დღე და დაგვიბრუნდეს სახლში დედა ხუთმა კი პენსია კრედიტებისია ფია სადაც ბურჯოშაზე ვარსკლოვების გია ფია წრეზე ტრიალით თავბრუდა მე ხვა და აღარ მინდა ცვალო რამე ხვა თავბრუშველის ჯანდა ცვა ევროპული სანდო დაუბასო როცა არ უჭირს ეგინს მიაგნოს მიზეს დაშვამს თუ ილ დიაგნოს როცა ჯანს აღად მირთმევს აკვებს სხვა ქვეყნის ნაცვლად ბრუნალობ აქვებ სისურეს რომ არის მენდე ეს სიმართლე არის მენდე ხალხმა უნდა ცვალოს ქვეყანამ რომ არის ცვალოს სისურეს რომ არის მენდე ეს სიმართლე არის მენდე არუნდა დიდი მიგნება თუ არ იქნება იქნება მაინც იგივე იქნება თავს არ ვიწუხებ ახლის ძიები აბარასაბი ვიცხოვრებ უცვლელი ტრადიციები ევროპაში ისე ფასობს კულტურა და ტრადიცია ეს რომ მეტყვი ვინც იქ თორმე ტრადიციის ტრადიციან იმისთვის რომ სასიკეთო არჩევანი გააკეთო არავინ ხოს ტაძრის ნაცვლად მე გერბია აკეთო ერთი დიდი ოჯახია და ოჯახში არის ძალა შენს უცვლელად ვერ იცხოვრებ ქვეყანა დაიცალა ახლა ისე ახლოა რომ კლიმატობის დრო არ არის აი ამიტომაც გვინდა საქართველო ევროპაში რომ ქვეყნის დაცლის ნაცვლად დაბრუნება შევძლოთ და ჩვენივე ქვეყანაში ვიცხოვროთ ევროპულად სიცრუეს რომ არის მენდეთ ეს მარტო არის მენდეთ